იმისათვის, რომ ავაჩქაროთ ჩვენი Wi-Fi-ის მხარდაჭერა, ანუ მივიღოთ უფრო მეტი სიჩქარის Wi-Fi. ამისთვის უნდა გავაკეთოთ შემდეგი. იქამდე კი ჩემი თხოვნა იქნება დამილაიქოთ ვიდეო, გამოიწეროთ ჩემი TikTok და YouTube არხი. YouTube არხი ნაჩვენებია ჩემი TikTok-ის ბიოში. შევდივართ ნასტროიკებში. Გიორგი პეტრიაშვილი, Samsung Sound 1, if, подключение, IP Bluetooth. შემდეგ პირველივე подключение Bluetooth, ანუ Wi-Fi სადაც არის Wi-Fi. სმენთ Wi-Fi-ს. შემდეგ გადავდივართ ჩვენი Wi-Fi-ის პარამეტრებში, ანუ ნასტროიკებში. აქ დაბლა გვინდა კიდევ, ანუ იშო, აი ამ ღილაკს ვაწვევით და აქ ჩამოუყვებით დაბლა. ანუ MAC ადრესს გვინდა. აი ტიპ MAC ადრესა ვხსნით ამას. ნახეთ, MAC ადრეს ტელეფონა, მოვნიშნავთ ამას. ამის შემდეგ თქვენი Wi-Fi გაცილებით სწრაფად იმუშავებს. მადლობა ყურადღებისათვის, გთხოვთ დაალაიქოთ ვიდეო, გამოიწეროთ არხი.